ახლა კი ეთერს თბილისის სტუდიას უთმობთ. მოგესალმებით თბილისის სტუდიიდან. გუშინ ჩვენ გითხარით, რადგან საკოორდინაციო საბჭოს შემდეგ ასე განგვიცხადეს, რომ ლოკდაუნი არ იქნებოდა. იქნებოდა მხოლოდ წერტილოვანი შეზღუდვები. Დღეს უკვე განგვიცხადეს კონკრეტულად ჯანდაცვის მინისტრმა, რომ ხვალ გვეტყვიან ახალი შეზღუდვების თაობაზე. ეკატერინე ტიკარაძე ჩვენთან ჟურნალისტებთან არ აკონკრეტებს, რა სახის და რა ვადის შეზღუდვები იქნება. Ჩვენ დღესაც ვაგრძელებთ კონსულტაციებს ბიზნესთან და ყველა სფეროს წარმომადგენელთან. Ჩვენ გვაქვს უკვე ორი ვერსია იმასთან დაკავშირებით, თუ რომ ფორმატში შეიძლება განხორციელდეს შეზღუდვები და ხვალ საზოგადოებისთვის გახდება ეს ინფორმაცია ცნობილი. Მიუხედავად იმისა, რომ საველე ჰოსპიტლებზე არის ძალიან დიდი გამოხმაურება და ძალიან დიდი სურვილი, რომ საველე ჰოსპიტლები ჩვენ გავშალოთ, ჯანდაცვის სამინისტრო არ გეგმავს საველე ჰოსპიტლების გაზრდას. ეს არ არის ჩვენი მიზანი და ამოცანა, ვინაიდან ჩვენ გვაქვს რესურსი საავადმყოფოებში და სასტუმროებში მოვიციოთ დამატებითი რესურსი. Გვაქვს თუ არა რეალურად ლოკდაუნი, ან რა შეზღუდვები შეიძლება გამოგვიცხადონ ხვალ? Ამ სურათისთვის ჩვენ პირველი ლოკდაუნის დროინდელი შეზღუდვები გავიხსენეთ, რომელიც მთავრობამ 31 მარტიდან ამოქმედა, როგორც თქვენ გახსოვთ. Მას ასე: პირველი ეს იყო გადაადგილების შეზღუდვა. დღის განმავლობაში ქუჩაში გადაადგილება აკრძალული არ იყო, თუმცა მოქმედებდა რეკომენდაცია, რომ მაქსიმალურად მორიდებოდით გარეთ გასვლას. დღის განმავლობაში სახლიდან გასვლა აკრძალული იყო მხოლოდ 70 წელს ზემოთ გადაცილებული მოქალაქეებისთვის. ისინი გადაადგილებას შეძლებდნენ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მიდიოდნენ სასურსათო მაღაზიაში ან უახლოეს აფთიაქში. ასევე მათ უნდა დახმარებოდათ, როგორც გახსოვთ, ადგილობრივი მთავრობები. აკრძალული იყო 3 ადამიანზე მეტის შეკრება, გარდა სასურსათო მაღაზიებისა და აფთიაქებისა, სადაც სავალდებული იყო 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა. რაც შეეხება ღამეს 21 საათიდან დილის 6 საათამდე მოქმედებდა გადაადგილების შეზღუდვა, ასევე მოქმედებდა სპეციალური საშვი, რომლის საფუძველზეც ადამიანს შეეძლო, რომ გადაადგილებულიყო. მეორე ნაწილი შეზღუდვების ეს იყო ტრანსპორტზე. სრულიად იყო აკრძალული ნებისმიერი ტიპის საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა, მათ შორის მეტროთი. შეზღუდვა ეხებოდა ქალაქშორის გადაადგილებასაც, დასაშვები იყო მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება, მათ შორის ტაქსით, მაგრამ მგზავრობა შეეძლო მხოლოდ 3 ადამიანს. გახსოვთ ალბათ ეს შეზღუდვა, ეგრეთ წოდებული უკანა სავარძელის დაკავებასთან დაკავშირებით, რომელსაც თავის როზეც ჰყავდათ, თქვათ, ასრთა სხვადასხვაობა ამ შეზღუდვაზე თავის როზეც არსებობდა. მესამე კატეგორია შეზღუდვების ეხებოდა სამსახურს და სკოლას. დასაქმებულთა დიდი ნაწილი მუშაობდა დისტანციურად, დასაშვები იყო მხოლოდ იმ დაწესებულებებში მუშაობა, სადაც შეუძლებელი იყო დისტანციური მუშაობა და აგრეთვე, როგორც იცით, დისტანციურ სწავლებაზე იყო გადასული უმეტესად მთელი საქართველო. Როგორ კონტროლდებოდა ეს ყველაფერი? კონტროლს ახორციელებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, ის ეხებოდა როგორც ქალაქშორის გადაადგილებას, ისე ეხებოდა თვითონ ქალაქში გადაადგილებასაც. ასევე ქალაქებთან იყო გახსნილი საკონტროლო პუნქტები სწორედ ქალაქშორის გადაადგილების საკონტროლებლად. დავფიქრდეთ, რა არ მოქმედებს ახლა. გადაადგილება ღამის საათებში უკვლავ აკრძალულია, სავალდებულო გახდა პირბადე, სამსახურები და განათლების სფერო უმეტესად, როგორც იცით, დისტანციურ რეჟიმზე მუშაობს. ერთადერთი, რასაც შეზღუდვა შეიძლება კიდევ დაემატოს, ეს არის სწორედ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ერთის მხრივ შეგვიძლია კვლავ დაბრუნდეს ეგრეთ წოდებული უკანა სავარძელზე ადამიანების ჯდომის რეჟიმი და აუცილებლობა. ამის შესახებ, როგორც გითხარით, კითხვები პირველი ლოკდაუნის დროსაც არსებობდა და მეორე, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვა და ქალაქებს შორის გადაადგილების აკრძალვა. დღეს ამირან გამყრელიძემ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა უკვე დაადასტურა, რომ სწორედ საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვაზე მიმდინარეობს მსჯელობა, რაც ფაქტიურად ნიშნავს, რომ ვუბრუნდებით პირველი ლოკდაუნის პირობებს, ლოკდაუნის გამოცხადების გარეშე. მე ჩემს რეკომენდაციებს საუბრობ საკოორდინაციო საბჭოზე. მე გიდასტურებთ, რომ არის მსჯელობა, იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი დიდ ქალაქებში შეიზღუდოს. 10 საათიდან დილის 5 საათამდე თქვათ შეზღუდულია გადაადგილება დიდ ქალაქებში, ასე შემდეგ. ეს გაფართოვდება მსგავსი შეზღუდვები. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაკები კი აცხადებენ, რომ პანდემიური კრიზისი აქვთ. თბილისის მეტროპოლიტენში შექმნილ მდგომარეობაზე ჩვენ სიუჟეტში მოგითხრობთ.
Metros მემანქანეების და თანამშრომლების დიდი ნაწილი კორონავირუსით ინფიცირებულია. Ამ ინფორმაციას თბილისის მეტროს მემანქანეთა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირი ავრცელებს. Მატარებლის მემანქანეს სამუშაო ადგილზე მოსდის მესიჯი ინფიცირების დადასტურების შესახებ. Მატარებლიდან გადმოსვლის შემდეგ კი შემცვლელ თანამშრომელს იმავე კაბინაში სვამენ. Მდგომარეობა უკონტროლოა. Გვეუბნება ერთობა 2013-ის დამფუძნებელი. Მეტროს სამუშაო საათების შემცირება, მემანქანეთა რესურსების გადანაწილება. ზაზა ბარბაკაძის თქმით, ეს რეკომენდაციები სექტემბერში სატრანსპორტო კომპანიის დირექციასთან გააჟღერეს, თუმცა მათი რჩევები მეტროპოლიტენმა არ გაითვალისწინა. ციფრი ყოველდღურად მატულობს, გესმით? Ანუ დაახლოებით 250 მემანქანიდან დღეს შეიძლება იყოს დაინფიცირებული 80 კაცი, 90 კაცი და იმდენად სერიოზული სიტუაცია რომ შვებულებებიდან გამოიყვანეს ხალხი და ამ ასე თქვა ჯოჯოხეთში ამუშავებენ სამუშაო ადგილებზე მატარებლის მემანქანეს მოდის ლუგარიდან მესიჯი რომ არის დაინფიცირებული და მატარებლიდან წარმოიდგინეთ, ჩამოსვავენ ამ ადამიანებს და იმავე კაბინაში სხვა შემცვლელ მემანქანეს აჯენენ. რამდენიმე ჩვენი თანამშრომელი არის აპარატზე, ჟანგბადის აპარატზე შეერთებული საავადმყოფოებში გადიან კონტროლებას და არის ძალიან ცუდი მდგომარეობა. პირდაპირ მნიშვნელობით ვაცხადებთ, ეს არ არის მარტო მემანქანეებზე, სამწუხაროდ არის სხვა პოზიციაზე დასაქმებული ადამიანი. თბილისის მერიაში მეტროპოლიტენის მემანქანეების ინფიცირების ფაქტს გვიდასტურებენ, თუმცა ამბობენ, რომ მათი რიცხვი არა 80, არამედ 20-ია. მერიაში ირწმუნებიან, რომ სანიტარული ნორმები დაცულია. ამ ეტაპზე დაინფიცირებული არის 20-მდე მემანქანე, მოგახსენებთ, რომ კომპანიაში დასაქმებულია სულ 220 მემანქანე. შესაბამისად, ამ ეტაპზე მეტროს მოძრაობის შეფასებასთან დაკავშირებით ისრება არ დგას. მათთვის შემოთავაზებულ განრიგთან დაკავშირებით, ამ შემი განრიგი გამოიწვია მგზავრებში საკმაოდ დისკომფორტს. რაც ეხება მეორე საკითხს, მოგახსენებთ, რომ კომპანია სხვადასხვა კონტრაქტორი კომპანია, რომელიც ჩვენს კომპანიაში დასაქმებულ თანამშრომლებს სიმპტომების შემთხვევაში უტარებს ტესტირებას. ასევე იყო მათ განცხადებაში საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ კონტაქტების მოძიება არ ხდება. ამ კუთხით რა კეთდება? კი, რა თქმა უნდა, ანუ როდესაც სიმპტომები აღმოაჩნდება და ხდება მისი ტესტირება, შემდეგ ხორციელდება კონტაქტების მოძიება. თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ეს საკითხი თბილისის მერს არ განუხილავს. მერიის სიმშვიდის პარალელურად ერთობა 2013-ში ამბობენ, რომ მდგომარეობა უკვე უკონტროლოა და მეტროს მუშაობის შეწყვეტის საშიშროებაა. ზაზა ბარბაკაძე ასევე გვეუბნება, რომ თანამშრომლების ინფიცირების შემთხვევაში კონტაქტების მოკლევა არ ხდება, რაც მათ ოჯახებსაც უქმნის საფრთხეს. მისივე ინფორმაციით, დღეს ერთ-ერთ მემანქანეს კორონავირუსით 95 წლის მამა გარდაიცვალა, რომელიც სახლში მკურნალობდა. საავადმყოფოში გადაყვანილს კი თრომბოემბოლია განუვითარდა და გარდაიცვალა. აღნიშნული შემთხვევის შესახებ თბილისის მერიაში ინფორმაცია არ აქვთ. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში კი გვითხრეს, რომ მსგავსი ინფორმაციის არსებობის შემთხვევაში კომენტარს ამირან გამყრელიძე გააკეთებდა. ქვეყანაში გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვების გამო თბილისის მეტრო 6 საათიდან 10 საათამდე შემცირებული გრაფიკით მუშაობს. როგორი იქნება საკოორდინაციო საბჭოს პასუხი მეტროპოლიტენში შექმნილ მდგომარეობაზე? ამას ხვალგავიგებ, დღეს კი უკვე ვიცით, რომ პრემიერ-მინისტრმა გააფართოვა სათათბირო ველი და ეპიდემიოლოგიურ მსჩელობებში უცხოეთში მოღვაწე ეპიდემიოლოგები ჩართო, რომელთა მხრიდან კრიტიკას აქამდე პოლიტიკურად მოტივირებულად თვლიდა ხელისუფლება. ნახოთ ჩვენი რეპორტაჟი. სიტუაცია დრამატულად ვითარდება და აუცილებელია შემსხვდავი ღონისძიებები. ამბობს ბიძინა კულუმბეგოვი, რომელიც ერთ-ერთი იყო, ვინც გუშინ პრემიერ-მინისტრს შეხვდა. მისი განმარტებით არადამაიმედებელი პროგნოზის პირობებში შეზღუდვების რამდენიმე ვარიანტზე იმსჯელეს. მისივე თქმით, ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის შემოღებას არც ხელისუფლება და არც დამსწრე ექსპერტები ემხრობიან. ეკონომიკასთან მაქსიმალურად ადაპტირებული ასეთია მთავრობის პოზიცია, ამბობს ჩვენთან საუბრისას იმუნოლოგი. აუცილებელი არის შემსხვდავი ღონისძიებები. დასაბრუნებულია მის პოზიცია არის, რომ შეზღუდვები გონიძებები უნდა იყოს მხოლოდ ეკონომიკასთან, რაც შეიძლება მაქსიმალურად ადაპტირებული, იმიტომ რომ ქვეყნის ეკონომიკას სრული ჩაკეტვა არ შეუძლია. ამიტომ ამაზე შეთანხმება არის, რომ სრული ლოკდაუნი და რაღაც საგანგებო მდგომარეობები დასაკვირველია. დანარჩენი როგორი ხარისხით იქნება, როგორი რეჟიმით იქნება, ეს ყველაფერი მსჯელობის საგანია, ჯერჯერობით არ დასრულებულა და ამის შესახებ საკოორდინაციო საბჭო აწყობს ფაქტორის წევრებს. ეს არის ექსპერტთა საბჭო შეხვედრა. საკოორდინაციო საბჭოდან ჩვენ არაფერი ცნობა არ აქვს.
როგორც ბიძინა კულუმბეგოვი ამბობს, მსგავსი შეხვედრის საჭიროება დამძიმებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამო გახდა საჭირო. მისივე თქმით, მსგავსი შეხვედრა რამდენჯერმე ჰქონდათ გაზაფხულზე, პანდემიის დასაწყისშიც. პრემიერ-მინისტრმა წერტილოვანი შეზღუდვების გამკაცრებისა და გაფართოების საკითხი ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებთან გუშინ განიხილა. გადაწყვეტილების მიღების უფლებამოსილება კი მხოლოდ საკოორდინაციო საბჭოს აქვს. პანდემიას არ მართავენ ექიმები, მართავენ ეპიდემიოლოგები, ამიტომ ჩვენ მათ რეკომენდაციებს ვეყრდნობით, განაცხადა ჯანდაცვის მინისტრმა. ხოლო კითხვის საპასუხოდ, თუ რატომ გადაწყდა კონსულტაციები იმ ექიმებთან, რომლებიც მთავრობას არასათანადო მართვის გამო აკრიტიკებდნენ, ეკატერინე ტიკარაძემ ასე უპასუხა. ალბათ შეიცვალა ამ ადამიანების დამოკიდებულება პირველ რიგში, ვინაიდან შეიძლება მათთვისაც არ იყო ცნობილი, თუ რა დონეზე იყო ჩართული მთავრობა ყველა იმას სწორი ნაბიჯის გადადგმა იმის თვის და ეპიდემიის სწორედ მართვისთვის, რასაც ჩვენ ვახორციელებდით. დღესდღეობით მათ აქვთ გაცილებით მეტი ინფორმაცია და ჩვენ გვაქვს საკმაოდ კონსტრუქციული დიალოგი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მართოთ ეპიდემია. და რაც შეეხება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის, ეპიდემიას მართავენ არა ექიმები, არამედ ეპიდემიოლოგები. ჩვენ ექიმებთან გავდივართ სხვა ტიპის კონსულტაციებს და ვეკორდინობთ ეპიდემიოლოგების დასკვნებს. საქართველოში კორონავირუსით რეინფიცირების შემთხვევა არ დადასტურებულა, ამბობს ამირან გამყრელიძე. თუმცა ჩვენი რედაქციისთვის ამგვარი რეინფიცირების ორი შემთხვევის შესახებ მაინც არის ცნობილი და ჩვენ ვცდილობთ ამ შემთხვევების გადამოწმებას. გამყრელიძის თქმით, მსოფლიოში რეინფიცირების მხოლოდ რამდენიმე შემთხვევაა და საქართველოში იგივე ფაქტის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია ლუგარის ლაბორატორიაში ჩატარებული დამატებითი კვლევებით არ დადასტურდა. რეინფიცირების თაობაზე ცალკე განცხადებები გააკეთა პაატა იმნაძემაც. მთლიანად მსოფლიოში არის თითზე ჩამოსათვლელი შემთხვევები ჯერჯერობით რეინფიცირების. ერთი ფაქტი იყო ჩვენთან კვლევაში ლუგარში, მე გუშინ კიდე გადავამოწმე, მითხრეს ჯერჯერობით ის არ დადასტურდა. რეინფიცირება კი არის მსოფლიოში დადასტურებული შემთხვევები, საბედნიეროდ ეს არის გამონაკლისი. ახლა ეგრეს წითელად შეიძლება ალბათ, რომელიც ძალიან მყარი იმუნიტეტს ხდოვებს, რომ ვიღაცას მეორეჯერ დაემართოს. 60 მილიონი კაცთან ახლა რამდენიმე შემთხვევა აღწერილი და ჩვენთანაც ახლა 100,000-ზე მეტია უკვე შემთხვევა და შეიძლება ჩვენთანაც მოხდეს, მაგრამ ეს საბედნიეროდ არ არის ტენდენცია. თურქეთი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას აპრილში წარადგენს. თურქეთის პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებულ განცხადებასა დაყრდნობით ამაზე ადგილობრივი მედია წერს. ჩვენ პროგრესს მივახციეთ, ჩვენი ვაქცინა ბაზარზე სავარაუდოდ აპრილში გამოჩნდება, განაცხადა ერდოღანმა. მისივე თქმით, ქვეყანამ ზოგიერთი ვაქცინა უკვე წინასწარ შეუკვეთა და იმედოვნებს, რომ მოსახლეობის ნაწილი აცრას მალევე შეძლებს. თურქეთის დამზადებულ ვაქცინაზე პოზიცია არა, მაგრამ პუტინმა უკვე პოზიცია გამოხატა თავისივე ქვეყანაში დამზადებულ ვაქცინაზე და ამბობს, რომ ვაქცინის გაკეთებას არაპირებს. პრეზიდენტი, რომ საცდელი ბაჭია არ არის, ამის შესახებ პუტინის პრესატაშემ პესკოვმა დღეს განაცხადა. დღეს ამის გემშვიდობები, თბილისის სტუდია, ხვალდაგებრუნდებათ.